მოკლედ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ну, იცით რომ წამოვიდა ძალიან ძალიან ბევრი ვიდეო, ну, ცხადია, როცა ახალი თამაში გამოდის, ესე მინდა რომ დეტალურად გაჩვენოთ ყველაფერი აბსოლუტურად და რა თქმა უნდა, პირველ რიგში, პირველ რიგში ჩვენი ბიჭები, ჩვენი ნაკრების ბიჭები, რომელიც ისტორია დაწერეს, გადაწერეს და გაგვაბედნიერეს და რა ვიცი, ბედნიერი წუთები გვაჩუქეს და ნახოთ FC25-ში ქართველი ფეხბურთელების რეიტინგები რა. წავიდა, აბა ჰა, ნახოთ საქართველო. Ну, შეიძლება ზოგი მარკეტზე არ იყოს, იმიტომ რომ სტანდარტული გამოდის 27 სექტემბერს, ეს უფრო ვისაც ედიშენი აქვს 7 დღით ადრე გამოდის და აბა წავიდაქ, ხო? იმედია სრულ შემადგენლობით იქნებიან. წავიდა. ხვიჩა კვარაცხელია ინფორმი ქამზე, ქამზე შვენიერია 86 რეიტინგით, ლეფტვინგერი, რაითვინგერი, ლეფტვინგერი, 5-5-ზე ძალიან კაი შვენიერია. როლები ხედავთ რაითვინგერზე, ვაიდ პლეიმეიკერი, ინსაიდ ფორვარდ პლასი და ასე შემდეგ, ნუ ეს ახალი ტაქტიკები არის, კი ბატონო. მამარდა 85-იანი, ლალიგაში უნდა ვიყიდოთ, უეჭველი იცით რომ ლალიგა უნდა ავაწყოთ, შვენიერია. რებიაკ შორსი სვის, კი ბატონო, და კროს კლეიმერი არის, კი ბატონო, ტრისას. ისე ხიჩა ყარაცხელია 85-იანი გოლდ კარდი, სხვა შორის კაი კარდი არის ხიჩასი, 5-5-ი აქვს. ლუკაკო ხიჩა, ეგა რა, სხვა შორის ვიფიქრე სერია 10 ხوار დავიწყო, მაგრამ მე გადავიფიქრე რა. და ჟორჟ მიყვარს ბომბარდირი, ჟორჟ მიკაუტაძე. ჟორჟ მიკაუტაძე 77 გოლდი არის. სკილი 4 აქვს, ვიკფუტი 3. კი ბატონო, კი ბატონო. ფინესი აქვს, ზიგზაგი და ფირსტაჩი აქვს. შემდეგი ვაკო ყაზეიშვილი, თურქები კორეაშია. ხო, გოლდი არის. გოი გოლდებში ვარ სულ, კაია. ვაკო ყაზაიშვილი, ხო? ჩინეთშია, ჩინეთშია, კი ბატონო. ხო, დაიწერა, რომ მიკაუტაძის სახეების ვიდეოც იქნება, მალე ჩაუჯიქით, დაელოდეთ მაგ ვიდეოსაც და გავიგებთ მიკაუტაძის სახე, ის იქნება თუ არა, თუ არა და მოგვატყუეს. ან მერე გამოვა, იცის ხოლმე, იციან ხოლმე რა, სპორტსმა იცის რომ აგვიანებენ და მერე სახეებს უკეთებენ ლიცენზიებს რა. სკილი 4, ვიკფუტი 3, ვაკო. საზანოვი, ნუ სამწუხაროდ საზანოვმა თურქები იოგები გაიწვიტა, არ ვიცი, ჩათი დამეხმარება. ხო, ნუ ისეთი არის რა. სტოპერი არის, კი ბატონო. დიფენდინგი აქ შედოუ დაუყენე შეეშვი რა. და თამაშობს ტორინოში, კი ბატონო. აქ ორი არის, ემპოლი საზანოვიც და ტორინო საზანოვიც არის. კიტეიშვილი სილვერია უკვე. Ну, სამწუხაროდ გოლდები რაც არის ეს არის. ვაკო ისე 75 და არის, ხო, კი, იოგებიო, ხო. კიტეიშვილი არის სილვერი. სილვერ კიტეიშვილი. ხო, რა ვიცი. ოპა, ვიკფუტი 5, სკილი 4. ბალანსი 86, კი ბატონო. დავითაშვილი ზურიკო 72, რაითვინგერი, ლეფტვინგერი, ცუდი სტატები არ აქვს რა. და აქ ტექნიკალი აქვს, კი ბატონო. სკილი 4, ვიკფუტი 3. ჯაბადვალი აპოელი, კი ბატონო. ნუ ხო, არაფერი არ აქვს. სამწუხაროდ კიდე რა ხდება, ლობჟანიძე მეგობრებო კიდე მაიამის გაუტანა 4-5-ზე, ამის ინფორმი სასწაული იქნება, ძალიან მაგარი კარდი იქნება, რაითვინგერი, ლეფტვინგერი. აქ სამი ჩოლებრივი პლეისტაილსი, რეპიდ, ფლეირი და ტრიველა, კი ბატონო, 4-5-ზე აქ. საღურ, საღურ, საღურ MLS, კი ბატონო. შემდეგი არის არაბიძე, ნუ ჩემთან გასაკვირად წავიდა კორეაში, რაით მიდფილდერი და კამ, ხო რა, ტექნიკალი და ფლეირი, კი ბატონო.
სილვერები არის, როიცოდეთ, აზაროვის სილვერი, ძალიან ბევრი სილვერი ყავს რა, ძალიან ბევრი სილვერი ყავს, სკილი 3, ვიკფუტი 2, გოჩოლეიშვილიც ასევე ვიკფუტი, პლეისტაისი არაფერი არ აქვს, ну, სრაფი არის. ჩაკვე 79, ჩაკვე თუ არ ვწდები, იყო გოლდი, თუ არ ვწდები, შეიძლება ვწდები, აღარ მახსოვს. ჩაკვეტაძე CM-ი არის, left-winger-ი არის, skill-ი 4 აქვს, quick-foot-ი 3 აქვს, კი ბატონო და technical-ი. Playstyles, კი ბატონო. ჩაკვე 79. ბუდუ ზივზივაძე, კალსრუე. ო, ეგ არის. სკილი 2 ბიჭო, ვიკფუტი 4, რა სკილი 3, 4, 4, ხო, ну ვიკფუტი 4, მაგრამ სკილი ცოტა აქვს ძალიან. არ არის ისეთი სტატები არ აქვს სამწუხაროდ ლოჩოშვილი 29 ფეისი ბუსკესი გამახსენდა, ციტაიშვილი თქვენ წარმოვიდგინეთ და გრანადაში 90 აჩქარება, ძალიან მაგარი კარტია, ეჯილითი ბალანსი 90. აბა რეპიტი ფლეერ და რაკეტა ფიქსტები აქვს, მართლა გრანადაში ძალიან სტრაფია რა. 4-4-ზე ამის ინფორმი მშვენიერი იქნება, ქოჩორა 78 რეიტინგი. სკილი 2, ვიკფუტი 2, CDM-ი right winger-ზე შეუძლია, საუკეთესო პოზიცია CM-ი. ხო, პლეისტაისი არაფერი, არ ვიცი, ცოტა გასაძლიერებელი, ცოტა კი არა, კაი გასაძლიერებელი არის. მიქელთაძე კორეაშია. მოკითხვა მიქელთაძეს, ბექას სკილი 3, 4 ვიკფუტი. ხო, ეს ავსტრალიაში თამაშობდა მახსოვს და გულშემატკივრობდი, სულ უყურებდი ხოლმე ავსტრალიის ჩემპიონატს მიქელთაძეს გამო. ხო, ერთი პლეისტაილსი აქვს, კი ბატონო. სკილი 4, ვიკფუტი 4. სკილი 3. აბურჯანია, სად არის აბურჯანია? მართლა სადა აბურჯანია? ა, ლიგა პორტუგალ, ბაზარი არა. CDM, CM-ი, ამას სულ ქონდა 5 ვიკფუტი, ეხლა 5 ვიკფუტი აქვს ჩემ. ვა, ოკეი, ხო. ა, მექვაბიშვილი, ნუ, დინამოში თამაშობდა და ა, ეხლა უკვე არის კრაიოვაში, თუ არ ვწდები, ხო? უნივერსიტეტი რაღაცა ეგეთი გუნდი არის რა, იმისი რა ქვია. ხო, უნივერსიტეტ კრაიოვა, კი ბატონო. რუმინეთში თამაშობს. რუმინეთში ყველაზე ძლიერი გუნდი არის ბუქარესტი, FCB თუ რაღაც, ხო, FCB თუ არ ვწდები, ხო, FCB. შემდეგი კაკაბა, ну, კაკაბასაც დაკლებული აქვს 3-3 სკილი. ალთუნაშვილი, კი ბატონო, ავსტრიაში თამაშობს, კი ბატონო. ხო, მოკლედ რა ვიცი. კვერნაძე, ფროზინონე 63, აჩქარებს პრინციპიდი 75, არაფერი ისეთი. და სიგუა დინამოში თამაშობდა და ბაზელში არის 59, ბრონზი არის თუ არ ვწდები, CM. მოკლედ ესეთი ამბებია მეგობრებო, ქართველები ultimate team-ში FC25-ში ესე გამოიყურება, ყველაზე მაღალი რეიტინგი მამარდას და ხვიჩას, ну 86 ხვიჩას ინფორმი გამოვიდა. სულ ეს ვართ, რაც ვართ და ასევე დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს სახეებსაც გაჩვენებთ FC25-ის.